ფრანსუა ოლანდი ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში საქართველოს მხარდაჭერას უცხადებს. ამის შესახებ საფრანგეთის პრეზიდენტმა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას განაცხადა. ოლანდმა საქართველოს მთავრობის მიერ გატარებული რეფორმები დადებითად შეაფასა და ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში ქართულ მხარეს მხარდაჭერას კიდევ ერთხელ დაპირდა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ქალაქ ბორდოში ღვინის ცივილიზაციის მუზეუმი გახსნა, სადაც პირველი სტუმარი გიორგი კვერიკაშვილი იყო. ძირითადად საუბარი შეეხო ვიზა ლიბერალიზაციას და ჩვენ წარვადგინეთ სრული ინფორმაცია, ბოლო სტატისტიკა, ის შეშფოთებები, რაც მათ გააჩნიათ კრიმინალთან დაკავშირებით, ემიგრაციასთან დაკავშირებით და ასევე ჯანდაცვის საკითხებთან დაკავშირებით და ასევე ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმით გათვალისწინებულ ტექნიკურ საკითხებზე. მე მას ვთხოვე, აუხსენი თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის პოლიტიკურად ჩვენი დასავლური ვექტორისთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის წარმატებით დასრულება და მან დახმარება აგვითქვა, ძალიან დადებითად მიიღო ჩვენი თხოვნა და აუცილებლად ექნება საუბარი შესაბამის სამინისტროებთან, რათა იქნას უმოკლეს დროში მიღებული თანხმობა საფრანგეთიდან ამ საკითხთან დაკავშირებით. 2017 წელი იქნება საქართველოს წელი, ჩვენ უკვე წლებია თანამშრომლობთ ამ პროექტის ფარგლებში ბორდოს მერიასთან, მუზეუმის პროექტის ხელმძღვანელობასთან და ძალიან საპატიო, ასე ვთქვათ, ადგილი დაუთმეს ქართულ სივრცეს, რომელსაც დაეთმობა დაახლოებით 700 კვადრატი და სადაც წარმოდგენილი იქნება ქართული მეღვინეობის განვითარება, დაწყებული მისი პირველი აღმოჩენებიდან დასრულებული თანამედროვე მეღვინეობა და რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნისთვის, ღვინის პოპულარიზაციისთვის ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობის, ვინაიდან ეს იქნება ჩვენი სავიზიტო ბარათი ევროკავშირის ყველა ქვეყანაში და მსოფლიოსთან.